გასალმები და ეგულ სფერად გეუბნებით. Chemiz aravida, chemiz azit, aghmash potebeli iqo am Qobaxidzis ragas fashistuli tu rasistuli ganzxadeba da ai marta gevnebit fikrobdi vin momeçvia iseti vins marta ai realur pozitsias da ufiksirebda am adamias da gadavtsqite da albat soritsava ro bado Levani Khabeishvili qvav dgestobrat chemtis nu qol shetqvashi me fikrob რომ ის რაც ამ კაცმა გააკეთა გულისხმობ კობახიძეს ფაშისტური განცხადება არის და ევან მადლობა რომ გესტუმრე და რა მინდა იცი გითხრა არა ეს საშინელი რაღაცა თქვა ამ ბიჭმა და არ ვიცი ახლა შენ მე მგონი არც უსვე ხოლმე მასა და აი ეს მინდა რომ იცოდეს ხალხმა ჩემი გადმოსახედიდან მაგარი გადმოსახედი აქ ამობედურს მთავარი ფაქტორი ამ პოლარიზაციაში არის ის რომ რიგით მეცადე რიგითი მეორე პოლიტიკური პარტია საქართველოს თავის ძოზეს შადიოდა უმძიმეს დანაშაულებს და მათი არა არანაირი რესურსი არ აქვთ რომ მეცადე რომ ყოველ შემთხვევაში რაღაც საშიშ დავამთავრებ თუ იძახიან მოკლედ რა ხო რა დავამთავრებ და უნდა დაისავა შენ და დავშალოთო თუ რაღაცა იცი აი არ არის სორი იცი და თვითონ არიან დესტრუქციულები ამ შემთხვევაში და ეს საშიშია ეს აი ფაქტიურად სამოქალაქო ომისაკენ გადადგმული ნაბიჯია და მე ვფიქრობ რომ ისეთი პატარა ქვეყნისთვის როგორც ჩვენა ვართ ესეთი განცხადებები უნდა დაიგმოს ესეთი განცხადებები არ შეიძლება რომ პარტიის დირექტორმა დაახეთქოს ეს არის აი უტიფრობაა და საშიშია მე ვფიქრობ რომ საშიშია და ეგემა შენ მაინც გაგვცე პასუხი აი რატომ არიან ესეთები და აი სიძულვილის რაღაცა მანქანა მუშაობს ეტყობა მათ გონებაში და ამის გადმოფენა არ შეიძლება ყველაფრის თქმა არ შეიძლება საჯარო და მით უმეტეს ეს უნდა დავამთავრო და გავაქროთ ხო გავაქროთ ხო რაღაც ისულელებს ამბობს ეს ბიჭი და ან იმ პარლამენტში თუ კი ხართ თქვენ რატო უთმეთ ესეთ განცხადებებს მათ აი თვითონ იყვნენ ვითომ მონდომებულები რომ რაღაცა ჩამქრალიყო ეს აი ყოველ შემთხვევაში ესკალაცია და უნდობლობა და ამ დროს თვითონ ამბობენ ესეთ განცხადებებს ა ჩემის აზრით ახლა ქართული ოცნება თუ კი პარტიის გავსი რაღაცა არის თვითონ ეს პარტიის წევრები უნდა გაემიჩნონ აი ამ იდიოტურ განცხადებას და რას ფიქრობთ თქვენ ქართული ოცნების აი ამ უცნაურ შეზახიზზე და საერთოდ თუ გიმჟელიათ ამაზე მე როგორც ვლატყობ საერთოდ იგნორირებას უკეთებ საფრთხე შემცველია მეთქე ესეთი განცხადება. ბატონო დავით ეს არ არის პირველი განცხადება მართული პარტიის მხრიდან. არა ეს იცი რა არის. ხო არა მუდმივად საუბრობ. ფონზე იცი აი ამ ფონზე რაც. ყველა ფონზე 2012 წელს მერე შემდეგ მათი ამოცანა არის კონკრეტულად ოპოზიციური პარტიის დასრულება გულისხმობს ნაციონალურ მოძრაობას ყველაზე დიდი პარტიის და იმ პარტიის რომელიც წინ ამდეგობას უწევს და მათ შორის ხელისუფლება წაართვა პირდაპირ მიმშოვლით ყველა დიდ ქალაქში ასე იყო ყოველ შემთხვევაში სანამ ბოლომდე არ იძალადეს ლევანეკო ის რო იყო რა ქვია პრემიერ მინისტრი როცა იყო ღარიბაშვილი დავამთავრებთო მათ იძახეთ ის ახალი რატო გაიგო არა ეცას რა პრემიერ მინისტრი რო ამბობს ამას არ არის რა ახლა ისა მაგრამ პარტიის დირექტორია თუ თავმჯდომარე რო ამბობს ეს საშიშია პრემიერ რო ამბობს უარესი არის არა არა სიგიჟე მაგით უმტკიცებ და ერთგულებას ზემდგომს ეხლა რა ბაბახიძე რა საკეთებს რა საკეთებს ვერაფერი ეგეც ერთგულებას უმტკიცებს არა ბიჭო ეს საშიშია რატო იცი კი იმას ერთგულებას მაგრამ ეს საშიში რას გულისხმობს რომ ამ პარტიას რა არ დამარტნია ისე თქვენ გონიათ რომ ეს საშიშია ამ პარტიისთვის ან ქვეყნის ძე რა არ გაუკეთებიათ ამას შენ უსმენდი თუ მართლა მაინტერესებს ანუ რა დევნა არ გაუკეთებიათ ადამიანი მოკლეს ბათუმში ჩვენი საკრებულოს წევრი მოკლეს დმანიში საკრებულოს წევრი მოკპარეს იმიტომ რომ თანამდებობები თვითონ წაიღოთ ანუ რა არ გაუკეთებიათ ანუ მითხარით რატო ეხლა რატო მართლა მაინტერესებს გიცხადა რატო ფიქრობთ ეს ისეთ მე მოგიყვები რატო ლაპარაკობენ ამას ჩემს პოზიციაზე ბიჭო შენ მოგვიყევი მაგრამ მე საფრთხეს ხედავ მეთქი ეს საფრთხე, კი, გეთანხმებით, საფრთხე დიდი ხანი იყო ქართულად ცნება. კაცო, ეს სამოქალაქო ომისკენ მიმართული გზაა. პირველად გააკეთეს ეს განცხადება მომდევნო. მარტო განცხადებები არა, ეს მიანიშნებს, რომ შეიძლება ვიღაცა გიჟმა მაგათი პარტიიდან ადგეს და ვიღაცა საგოლი თავ შეარტყას. რატო არ შაურტყიათ, არ გაუკეთებიათ? ბიჭო, ეს ტერორზე გადასვლის შეძახილია ეს. მართლა მეტყვით, არ გაუკეთებიათ რა? არა, მესმის თქვენ რასაც ამბობთ, რომ აღშფოთებული ხართ, მეც აღშფოთებული ხართ. აღშფოთებული ხართ. ახალი არა.
საფრთხეა ჩვეულებრივი. საფრთხეა საზოგადოებრივი, სიმშვიდის წინააღმდეგ გამი მარტო. ესენი დიდი ხანია საფრთხეები არიან, უბრალოდ ეს დღეს არ დაწყებულა, დღეს ხორ გაუკეთება პირველად ესეთ განცხადება. მუდმივად მაჩოს საპარლამენტო ტრიბუნიდან ამბობდნენ ოპოზიციას დაასრულებდნენ. უტრაგედიაა, რომ ოპოზიციის დასრულება კი არა, ქვეყნა ჟა პრობლემებს არ იმის მოგვარებაზე უნდა ფიქრობდეს წესით, ხო, ქართულ სოთეს არო. ანუ ნახეთ, გაძვირდა პირობითად ელექტროენერგიის ტარიფი, დავასრულებ ნაციონალებს. გაძვირდა საწვავი, დავასრულებ ნაციონალურ მოძრაობას. არა, ეს რიტორიკა გაგიჭირდა და თქვენი ოჯახის წევრები გარბიან ევროკავშირის ქვეყნებში და სხვათაშორის სომალისტან, ვენესუელასთან, სირიასთან, ერაკთან, ამ ქვეყნებთან ერთად ვართ 10-ულში, საიდანაც ადამიანები გარბიან. ოჯახი ჩვენი ოჯახის წევრები, დები, ძმები, არ ვიცი, ნათესავები ტოვებენ ის ქვეყანას იმისთვის, რომ მე ლუკმაპურით შეინახონ ჩვენი ასე ვთქვათ თავიანთი ოჯახის წევრები, ხო? ამასობაში ესე იგი, ნაცვლად იმისა, რომ ამ პრობლემის მოგვარებაზე იყოს, ვინც ამ პრობლემაზე ლაპარაკობს და საუბრობს გადაჭრის გზებზე, იმ ადამიანებს დევნიან. ეს ახლა გუშინ მაგალითად ლილოაშვილმა რომ უჩივლა იმას ტელეკომპანიებს და მიჩივლა მე აი თქვენ ნორმალურად, აი ნორმალურია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. სუსი რომ პირდაპირ სახელი და გვარით მიჩივის ლევან ხაბიშს და თან რაზე მიჩივის? ვამბობ რომ ტრანსნაციონალური დანაშაული რომელსაც ისინი ჩადენ და მილიარდობით დოლარს იპარავენ, ამის უკან დგას ლილოაშვილი და უჩა მამასაშვილი და ამას ადასტურებს რომ ესეთ დანაშაული არის გერმანიის საგამოძიებო უწყო რომელიც საქართველოსა და თავად დაიჭირეს ეს ოფისი, ორი ოფისი დახურეს, ამოღებულია 40 მილიონ ლარამდე და ასე შემდეგ და მე ვამბობ რომ მათი პაროლების გარეშე ეს ოფისები ვერ იქნება. ხო და ამასობაში ამან რა თქვა და მე მიჩივლა, ესე იგი თუ გაჭირებას ლაპარაკობ, თუ ამხელ ამათ კორუფციაში, თუ ასე ვთქვათ პრობლემებზე საუბრობ, ამ შემთხვევაში აქი და გადანაშაულებინა. სხვათაშორის ერთი თქვენც მინდა გიქოთ, აი თქვენ რას ფიქრობთ? მამაობის და მეუფეების ჩანაწერები ხო გახსოვთ, კრებსები? პედაგოგების ხო გახსოვთ? ამაზე ხო თქვენ დეტალში გვისაუბრებთ, ამას აკეთებს ლილოაშვილი და სუსი. გინახავთ განცხადება და ჩივილი, რომ სუსი წასულიყო და ერთქოს, რომ ეს არ გამიკეთებია მე და მიჩი გვიჩივლა მაგალითად, რომ ესენი არასწორი ინფორმაციაა. ანუ ადასტურებენ ინფორმაციას. მე მახსოვს კაცის განცხადება, რომ მე რაშუაში ვარ. ხო, ხო და ნახეთ ამის თქმა მინდა. ერთი რა ჭეშმა ერთობო რომ დავანახო მოსახლეობას. არასდროს სუსის უბრალოდ არ უჩივლია არც ერთ საქმეზე. ადამიანის მოტაცებაზე რო საუბრობთ, რომ ლილოაშვილი და სუსია არ უჩივლია. მამაოებს მოუსმინებს კრებსები, საძინებელში უსმენენ ადამიანებს, ამაზე არასდროს არ უთქია, რომ ესო მე ჩირკი მომცხესო და არ გაუსაჩივრებია. გაასაჩივრა კონცენტრები, რატომ იცით? ეს არის ტრანსნაციონალური დანაშაული და მის თავისუფლებას საფრთხე დაემუქრა არამარტო საქართველოში, არამედ უცხო ქვეყნებში, გერმანია, საფრანგეთი, შვედეთი, ეს ქვეყნები იძიებენ. ეხლა რისი თქვა მინდა, ნახეთ აი კონკრეტული და დავიწერე სპეციალურად. სტატისტიკები როცა ლაპარაკობთ, გამოსავალი გზებდე და ადამიანებს აინტერესებს, რომ აი რა იქნება ჩვენთვის და მარტივი თუ როცა ქვეყანა მე სულ ლაპარაკობ, რომ კორუფციასთან, ანუ გაჭირვება, სიღატაკე ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მოსახლეობის პირდაპირ კავშირში, რომ ძარცველი ხელისუფლება ყავს. აი 2022 წელს ადამიანის რო ახალი წლის დადგომის ეშინო და იმიტომ რომ აბა რა ვჭამოთ, აბა ბავშვს რა ვაჩუკო, ამასობაში ღარიბაშვილი მის მეუღლეს უფორმებდა ტყეს. ამით იყო დაკავებული. ანუ ეს აინტერესებს, ეს კიდე დამატებითი ტრაგედია, გარდა იმისა რომ ტყე წაიღეს, ეგ სხვა არ იგდა. ამაზე რო ფიქრობს წინა საახალწლო 28-ში პრემიერს მარტო ეს რო ცოლს რა აჩუკოს ხალხის ხარჯზე, ხო? ამასობაში იგი ნარმანია ტარიფების დაზე ხელს მოაწერს და მის მეუღლეს თურმე საბადურის წე გადასცეს 23-25 წლით სარგებლობაში, ხო? რომ წარმოუდგენელი რაც უნდა განეხორციელებინათ, ლარი არ არის ჩადებული. აი, ეს ხალხი რო არ იყოს, მე რა სამი სტატისტიკა წარმოვიღე მარტო, აი ძალიან მარტივი. 700 ლარი მოიპარეს დღეგების საქმე და რაზეც, რასაც აღიარებს სახელმწიფო, ფარცხალაძე მუჩა მამასაშვილი და გაკრა 700 მილიონზე. 700 მილიონი. 700 მილიონი ლარით 73000 სტუდენტზე მეტია სტატუს შეჩერებული საქართველოში მინიმუმ 9000 ლარიანი დახმარების მიცემა შეგვიძლია ამ ახალგაზრდებს, რომელსაც 4 წლით უზრუნველყოფდით განათლებას. ეხა მაყურებელმა რას დაგვიდეს, რა გირჩივნათ? ეს 700 მილიონი წაიღო ფარცხალაძეს და უჩას, თუ 73000 სტუდენტისთვის 9000 ლარი მიგვეცა და განათლების შესაძლებლობა? ხო ჯობდა რომ ეს გავიკეთებდეთ, ცხადია, ხო? მეორე, აი კალაძემ ერთი ხელი მოაწერა და 80 მილიონი დოლარი წავაგეთ დავა, ანუ 240 მილიონი ლარი უნდა გადაუხადოთ ოკუპანტ ქვეყანას, რუსებს. მე თქვია წამალს იყიდიან, ან ჩვენ დაგვიშენენ და ან უკრაინელებს, ხო? ანუ 240 მილიონი ლარი კალაძის ერთი ხელმოწერით უკანონოდ. აი პრეზიდენტს ააკავშირეს ხო სამართლებრივი, რომ ჰილარი კლინტონსო რედბულიო რატო დაალევინაო და პრეზიდენტს რო დახვდაო ჩაი და ჩუსტები რატო უკიდა 9 მილიონს ხედავებიან? 240 მილიონი ლარი მისი ერთი ხელმოწერის გამო წავაგეთ სახელმწიფომ დავა ოფიციალურად და ოკუპანტს უნდა გადაურიცხოთ. აი ეს 240 მილიონი ლარი რო წაგგო მაგალითად, აი ამ გაჭირებაში ეკონომიკური სიდუხჭირე რო არის, პანდემია რო არის, 240000 ოჯახს
მიუცემდით 1000 ლარიან ვაუჩერს. მე ხა გამოხდება ვიღაცა და ეგო რა მემარცხენე სოციალისტური განცხადებებია, აიო, ეს რას ლაპარაკობ, რა თქვია, ვაუჩერიო. ეს 1000 ლარი ისევ ეკონომიკაში ჩაიდებოდა, იმიტომ რომ ეს ადამიანები იყიდდნენ პურს, პამიდორს, კიტრს, კარტოფილს, არვის, გადასახადებს გადაიხდნენ. ხო, რა გვერჩივნა? კალაძის ერთი ხელმოწერით რუსებისთვის მიგვეცა 240 მილიონი ლარი თუ 240000 საქართველოს მოქალაქე ოჯახისთვის მიგვეცა 1000 ლარიანი დახმარება. ცხადია მეორე ჯობდა, ხო? 194 მილიონი ლარი გაიზარდა შრომის ანაზღაურების მოკლე 2022 წელს. ეხლა მაყურებელმა დაუსვა საკუთარ თავს კითხვა, რა გააკეთეს 2020-2021 წელში ისეთი მთავრობამ, რით გაუმჯობესეს ხალხის ასე ვთქვათ ეკონომიკური მდგომარეობა, რომ დაიმატეს 194 მილიონი ლარი. და ვინ დაიმატა? საკრებულოს თავმჯდომარეებმა, მერებმა, კოც აქტივისტებმა, რომლებსაც მერე გამოდევნიან და ცოცხები დააყენებენ, რომ აა გამოპროტესტოთ ოპოზიცია, ტარიფებს აპროტესტებთ, ცოცხებით გამოდევნენ და რაღაც სიგიჟებს აკეთებენ. ამაში 194 მილიონი ლარით მეტი უნდა გადავიხადოთ. ამ 194 მილიონი ლარით ამ ჩინოვნიკების ნათლად შეგვეძლო მაგალითად 388000 ადამიანისთვის, რომელსაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, წლიდან წლამდე მიგვეცა 500 ლარიანი ვაუჩერი, რომ შეხიდებოდა მათ შორის ფასების ზრდაზე. ესეც გადაითარგმნებოდა, ეგო ჩაიდებოდა ეს ფული, ვიღაცა რაღაცას იყიდა იქ წამალს და არ მოკვდებოდა ადამიანი. რა გვერჩივნა? კიდევ ამბობ, ეს როცა ლაპარაკობთ, აი თქვენაც გააკეთეთ, იმას გავაკეთეთ, ეს 700 მილიონი არ გაქრება, ეს 240 მილიონი ლარი არ გაქრება, ეს 194 მილიონი ლარი არ გაქრება. ამასობაში კიდე თავარი ინვესტორი ვინც არის, ქვეყნის თავარი ინვესტორი, ჩემი პოზიციაა ხა მიშა სააკაშვილი ფიგურალოდ, მარტო ესე კი არ უნდა უყუროთ, რომ პირადი ბოღმა ქონდეს ვინმეს მიშა სააკაშვილი და შესაძლოა ვიღაცას ლეგიტიმური შეკითხვები აქვს, ლეგიტიმური პრეტენზიები აქვს, მაგრამ ამ ადამიანს რომ ამ ქვეყანაში ინვესტიციების არათუ ამ ქვეყანაში უკრაინაშიც ამ მიმართულებით ამუშავებდნენ, ხო? და ამ მიმართულებით ყავდა თანამდებობაზე. მილიარდობით დოლარის ინვესტორი კაცი, თავარი ინვესტორი კაცი, რომელსაც მე სამუშაო ადგილები შექმნა შეუძლია, ყარტი ციხეში გამოკეტილი და კრეტინი კობახიძე დგას და ლაპარაკობს, რომ პრობლემას კი არ მოაგვარებს. ოპოზიციას დაასრულებს. ანუ მათი თავარი ამოცან არის, ვინც ლაპარაკობს გაჭირვებაზე, ვინც ლაპარაკობს, რომ ეს ნორმალური არ არის, ვინც ლაპარაკობს, რომ ფასები იზრდება, ვინც ლაპარაკობს, რომ მიგრაციაში გარბის ხალხი, მე ავდგებდი ეხლა ამათ, ანუ გავაჩუმებ. თავარი ამოცანა მათი არის, რომ ამათ ეხლა გავაჩუმებ. ხაბეიშვილზე მაგას ეს საპორტ საქმეს აღუძრა, მაგას სუს ვაჩივლებინებ. კირგიდაძემ წაიღო რუსთავის საკრებულო პირობითად ხალხისთვის. 64% აიღო ოპოზიციამ. რუსთავში და 36% თუნდაც რომ ქალაქი მართონ. და ეს ვერ აიტანეს, რომ ქალაქში სადაც ფაქტობრივად 64% წააგეს. იქ არ უნდა რომ დაკარგა, დაკარგეს მართლობა და ხუთითვის მერე გაახსენა თურმე ვიღაცა ი პროვოკატორს თუ თურმე კოჭი ატკინა იმან, რა ქვია, თუ მუცელი ტკენია კირკედაზე. იქით მიუვარდნენ ოფიში, წარმოიდგინეთ. ხო, იქით დაესხნენ თავს და აქით ეხა ხუთითვის მერე რატო მოხდა ეს ყველაფერი? იმიტომ ხომ არა, რომ ესე იგი არც ფული აიღო კირკედაძემ, არც გაიყიდა, არც თავი არ დაუხარა და მეტიც ხალხის ნება აღასრულა და ოპოზიციურია საკრებულო და რო არის ოპოზიციური საკრებულო, თქვენ ნახავთ დამატებით იქით კვირაში რა ინიციატივები ექნება საკრებულოს და რა კონკრეტული საქმეები გაკეთდება რუსთაველებს და ამ სხვაობას, როგორც ცას და დედამიწას, სხვა ხოცურ საკრებულოებსა და რუსთავის საკრებულოებს შორის გარწმუნებთ, რომ ნახავთ იქიდან კვირიდან ყველა ჯერზე ახალ ინიციატივები ექნება რუსთავის საკრებულოს, რომელიც მოემსახურება რუსთავის მოქალაქეს და არა კონკრეტულ ბიუროკრატებს. ანუ ეგ არის ის რეალობა ჩვენ და სამწუხაროდ სადაც ცხოვრობ და ჩვენ ნაცვლად იმისა რომ აქ რომ მოვდივარ საუბრობდეთ მასშტაბურ პროექტებზე, როგორცა დიდი რკინიგზა. ეხლა რამდენჯერმე თქვი და მე ვიღაცა მომწერა, ეგ ხო სისულელია. რა არის სისულელე, კაცო? ვამბობ, რომ თბილისიდან სტამბულში რატო არ უნდა იყოს ესა, რა ქვია, ჩქაროსნულ მატარებელზე რატო არ უნდა ვიფიქროთ საერთაშორისო პროექტი, რატო არ უნდა გავაკეთოთ? ვინმეს გონია, რომ ამართლებით ცეს არ მოგცემს ჩვენი პარტნიორები, თუ სწორი პოლიტიკა გვექნება, თუ დაგვეგმოთ გზელვადიანი, ცხადია მოგცემენ. ამას რატო არ უნდა მიებას აზერბაიჯანი მაგალითად და ბაქო, თბილისი, სტამბული? რატო არ უნდა მუშაობდეთ, რომ 4-5 წლის მერე ხო ეს კონდეს, რომ 4-5 საათში ჩავდიოდეთ სტამბულში? პირობითად რომ თუ უკრაინა და პოლონეთი მუშაობს იმაზე, რომ ჩქაროსნული კონდეს და რამდენიმე საათში დაფარონ კიევი, ვარშავა, ჩვენ რატო არ უნდა მუშაობდეთ? ეს რას ნიშნავს? როცა ვამბობთ რომ სოფლებიდან იწლება, ასე ვთქვათ, ხალხი ქუთაისში და შეეძლება სტუდენტ თბილისში არაფერი არ იქირავს, დარჩეს ქუთაისში, პირობიდან იქ იმუშაოს, შექმნას ეკონომიკა, ჩამოვიდეს დილით საღამოს წავიდეს. აი რატო არის ეს სიგიჟე? ეს რატო არ, ეს მოიტანს ახალსამუშაო ადგილებს, ეს მოიტანს დამატებით ეკონომიკას? რატო არ ფიქრობთ იგივე ლაზიკა, რომელიც გაჩერებულია, ხო? ლაზიკას უკვე იმის ჩვენ და სამწუხაროდ იმის 50% აღარ შეუძლია უკვე, რაც რეალობაში უნდა მოეტანა თავის დროზე, როცა ჩვენ სტრატეგიულად უნდა გამოგვეყენებინა ის პერი
periodi, roca, să văd, ocupația muactine, se cade. Ce nicu ne interesează de bizut? Ce gvezlu? Ce n-am pola prins? Gamuk eneba, ra. Roca, magalitat, ce gvezlu, este uite, ce gvezlu, ce gvezlu, ce gvezlu, pirobita, da, schoam martul, bita, argașul, coratul, sau vrut, ahal batum ze pirobita, ratul, la paragot, guria și ahal aeroport, ratul, sau vrut, maștabul, did proiecte, ze, did economica, ze, turism, ze, ratul, agaravin, ar la paragot, negobrebu, da, binzulebulia, sa informație, veli riti. Gamova Kobakhidze davamtavreb imas, gamova Gharibashvili davamtavreb amas da problemaze ro mokalakes, ai mitsis registratsia magalitad glekhi 50 lari da sabutebis tsardgena jamshi 300 lari gakhta. Წარმოგიდგენიათ, ესე იგი, გლეხმა მისი მიწა მამაპაპისეული რომ დაიმტკიცოს და აღიარების კომისია იქნება რაღაცა ჯანდაბა მიმართოს იუსტიციის სახლს, გააძვირეს 50 ლარის ნაცვლად გახდა 300 ლარი. Ეს ეხა ნორმალური, ეს რას ნიშნავს? პირდაპირ ქამარს უჭერენ კისერზე, თვითონ კი არ იჭერენ არაფერს. ქამარს იჭერენ, აი 80 მილიონი ლარზე მეტი უნდა დავხარჯოთ ჩინოვნიკების საწოლში. Არ აინტერესებს მაგათ არავის საწოლის გაძვირება. Მე თქვენ მოსახლეობას, რომელიც ყოველდღურად რაღაცა იმას რა ქვია, ბენზინს ასხავს ლიტრობით რომ სადმე გადაადგილს, იმას აწუხებს და ჩინოვნიკს ბოდიში და ფეხებზე კიდია, რატო იცით 74 მილიონი ლარი იყო წინა წელს გამოყოფილი, გაძვირდა საწოლი, 80 მილიონი გამოყოს. Მე რა, ჩავის რაში მაინტერ 5 ლარი გახდეს. Უჭირავს ის კარტა, გადმოწევს თავი იმინდან აღვე GP-დან დაადებს ეგრეთ და გაივლის ისე. ფეხებზე კიდია საწვავის გაძვირება. ფეხებზე კიდია კომუნალურების გაძვირება. ვერც გაუგია რამდენი ეს კომუნალური. იმდენი ფული აქვს საწაიღონ აღარიციან და კომუნალურებს ვინ იტრუს და ხალხი 5 10 და 15 ლარი ესდება გადასახადი. ამით ნიშნავს 2-3 დღე დაჭერს შიერი მინიმუმი, იმიტომ რომ იმ 10 ლარით 2 დღე იყიდა პურს, იყიდა პირობიტად ყოველზე, ყოველთვის გაძვირდა, რა ვიცი, სამაგი ფასი აქვს უკვე. გაძვირებულია ყველაფერი და ამაზე ჩვენ რა გვინდა, რომ ვილაპარაკოთ ინვესტიცია როგორ მოვიზიდოთ, როგორ უნდა აი ეს კორუფცია როგორ უნდა იყოს, ეს თანხები როგორ უნდა მოხმარდეს ხალხს და რა ქვია, მილიარდობით ბიუჯეტი როგორ ჯიბეში კი არ უნდა მიქონდეს ამ ადამიანებს. ჩვენს მოსახლეობის კეთილდღეობას უნდა ხმარდებოდეს, იმიტომ რომ ამ ეკონომიკას ბიზინა კი არ ქმნის, გაჭირებული ხალხი ქმნის, მისი შრომით ეს დოვლათი არის ქართველი ხალხის მიერ შექმნილი და განსაკუთრებით ემიგრანტების, რომლებაც ოჯახები დატოვეს საკუთარი და მონატრებით კვდებიან მართლა იქ და ვირივით მუშაობენ ბოდიში მართლა ამ სიტყვაზე რა. აი 24 საათი მუშაობენ ადამიანები, 24 საათი წელებზე ფეხსით გამენ იმისთვის, რომ აქ რაღაცა მინიმალური გამოგზავნონ თავის ოჯახს და თავის შვილს და თავის შვილიშვილებს და თავის ოჯახის წევრს მედიკამენტი და საჭმელი და ელემენტარული კომუნალური გადასახადი არ მოაგდეს. აი გაუბედურებულად მუშაობს და დამონებულად არიან ეს ადამიანები და ამ ქვეყანაში ვიგზნოს თავს იმას კარგად ჩინოვნიკები. აი ღარიბაშვილის, ღარიბაშვილის დასაქმებული ყავს მუნიციპალურ განვითარების ფონდში, ცოლის დასაქმებული ყავს, ცოლის დისკმარიც დასაქმებული ყავს. ვინმე ვიცით სამსახურში ნახევარზე მაგერი არავინ არ დაეთ სამსახურში. ისე იღებენ ამანაზღაურებას. ა ნორმალურია ეს და კარგია. ისინი 10000 ლარს უნდა იღებდნენ არაფერში. რაში იღებს მითხარით ნარმანია 15-დან 20000 ლარამდე ამანაზღაურებას. მითხარით რას აკეთებს 20000 ლარსაც ეს კაცი. საგანელიძე რას აკეთებს? ახსოვს თუ არა, ის როცა ესებიკი ახალი გახსნილი იყო. ერთ საინტერესო ადამიანი იყო მაშინ თავმჯდომარე და მაშინ შეეკითხნენ ლეიბორისტები, შეეკითხნენ სხვა ჩორს რამდენი გაკეთებასიოდა 800 ლარი უნდა ყველა გაოცებული იყო ისი თბილისში ამ ხელა ხელფასი, იმიტომ რომ 600 ლარი იყო თუ 550 ლარი იყო მაშინ პარლამენტარის ხელფასი. ეხლა 1000-ზეა საუბარი, კაცო. 15-20000 ლარია განაზღაურება. და უკაცრავად, თანა მე რას გეუნებიან ტარიფებზე ანტიკორუფციული მოძრაობა სხვათა შორის მიმართა და გამოდა ნარმადა განცხადება გააკეთა. შუამავალი კომპანია. ესე იგი, ჩვენ ხო ყიდულობთ ელექტროენერგიას. ყიდულობთ პირდაპირ, ბატონო დავით, აი პირდაპირ იგზით ყიდულობთ აზერბაიჯანიდან. აქ შუაში გაჩნდა კომპანია, რომლის ხელშეკრულებაც არის ესე ვთქვათ, რა ქვია, გასაიდუმლოებული. ანუ თუ მე თქვენგან ყიდულობდი 10 ლარად ელექტროენერგია, შუაში ჩაჩნდა კომპანია და მეუბნება, რომ აქიდან კი მოდის ეს ელექტრონიკა შუაში მე ვარ და შენ მოგცე 15-ად. რაცაა საინტერესო. ამასობაში ეს შეკრულება არის საიდუმლო თითქოს. ძალიან საინტერესო თემა შეეხედა მაყურებლებსაც მინდა უთხრა და შენც რომ იცოდეს საინტერესო არის აი არის შენ თუ გახსოვს ის იყო ბაქოში ჩავიდა ბიზინა ივანიშვილი თავის იმასთან ერთად გარემოცვასთან ერთად და ესე იგი იქედა რომ ჩამოვიდა მან თქვა რაცაა აი მაგად გილასიჭდა როდესაც თქვა რომ შეისაო რა ქვია აზერბაიჯანიდან რომ შემოდისო გაზიო შუა ესე იგი 2 თუ 3 ისად გასო ორგანიზაციაო და იმათ მიაქტო პროცენტებია მაშინ გამიკვირდა რომ ეს არის თაღლითობაა და გუშინ წუსმედი ისე YouTube-ზე იყო ძალიან საინტერესო ანალიზი ესე იგი რუსეთიდან რომ შედის გაზი გერმანიაში ესე იგი 500%-იანი მოგება აქვს ამ შუამავალ აი შუაში ვინც არის რა მიწოდებელსა და მოხმარებელს შორის
ისინი აწევენ ტარიფებს და ფა იმიტომ არო 1000 და 1200 იარა ხო და მარტო რა მეუბნები ისი თქვავი და იცი ის ესეთია დასავლეთი კაპიტალისტური ის არის რა მიდგომა არის და თვითონ ეს ისინი რა ვქნა მთავრობები ანგარიშის ვალდებულები არიან აი ამ შუამავალ ფირმებთან რომ ჩვენ ყველაფერს მოგიმზადებთ რომ თქვენ გამდიდდეთო და ამიტომ არის რომ არეშვებიან ამ რაღაცა ის რუსეთს მეორე ის რო არის რა მილია თუ რაღაც ჯანდაბა და ეს ჩვენთან დაინერგა რაღაც 9 თუ 10 წლის წინ ეს მოსასწრებია პარაზიტული ისერია ფირმები არის ერთ ბატონ რამეს გეტყვით კაცო პირობიტატო ბიზნესმენში რო იჯდა აქ პირობიტატო საუბრობ და მაშინ 46 თეთრი კიდე გაზი ეხა რა 58 თეთრამდე გასული ეხა სულელები ვარ ვინა რა 46 თეთრი და გავანახევრებ ადამიანი იძახო და სულელები ვარ ელექტროენერგიის ტარიფი 11 თეთრი იყო უშენ ზოლო ნეგატივი ეს პარაზიტული იმეა 11 თეთრი იყო და გავანახევრებ და ის გახდა რა ქვია 26 თეთრი ახევარი ყველაზე ძვირი აი მე ყველაზე ია 18 თეთრი კომერციულს აღარ ვამბობ უკვე გაფრინდა მართლა ან როგორ როგორ იხდის ეს ხალხი და კომერციულზე ვიღაც ამბობს რომ მე ხო არ მეხება ჯუბეზე პირდაპირ ეხება პოლის გაძურებიდან დაწყებული ყველაფერს გაძურებით გაგძელებული კაცო ხო და ეგ არის ყველაზე დიდი ტრაგედია მაგრამ ერთიც უნდა იცოდე თბილისელებმა სხვათაშორის სანამ აი სანამ მივლენ კიდე არჩევანს უაკეთებენ ხოლმე კალაძე და ამას სექტემბრიდან მოყოლებული ვლაპარაკო კალაძის პირადი ბიზნესია გაზი და ჩვენ კარგად ვიცით რომ მაგალითად ყასტრანს გაზის დროებით მართველი რო იყო ბატონი ბენაშვილი იყო კალაძის დაცვის წევრი თავის დროს და პარლამენტში შეიყვანა კალაძემ მერე ახალი მართველი გახდა ბატონი კობახიძე რომელიც პარალელურად იყო სატრანსპორტო სამსახურის უფროსი კახი კალაძესთან სანამ ბოდიში და ჭყალებში არ ვიბუინე მანამდე ორივე გარე ესე იგი გაზის მართველიც იყო თბილისის და აქეთ იყო იმის აქვია სატრანსპორტო სამსახურის უფროსი ხო ჯერ გაზის სატრანსპორტოში აქეთ ტრანსპორტი ხო წარმოუდგენელი ამავე მაგრამ ესეც იმის მანიშნებელია სხვაგან დიდ სიღრმეებში ვარ შევიდე რომ კალაძის პირადი ბიზნესია გაზი და 7-8 თეთრი რო გაწვიდა ეხლა გაზი სექტემბრიდან თბილისელებს გაუძურდა 7-8 თეთრი იცოდეთ რამდენი ფრიტარი მოგდი და დამატები წიხდით აი ეს კალაძე გართმეთ რომელიც ღობე დადიოდა და დაიბრანჭებოდა რა ყველაფერი გაბერილიაო ყველაფერი შეიცვლება ყველაფერი დაიწევსო და რამ დაიწია მოიკითხეთ აბა მე პასტით რომ მიდიხარ თქვენ და ოცნებას ხაზავთ ერთი წამით ხო ვიც ხაზავთ ისიც ეხა ნუ თავი რო დავანებოთ გაყალბება ვიღაც ხო ხაზავთ ოდნა ხომ უნდა დააყოლოთ გონება იმას რომ ეს ადამიანი გიძვირებს ცხოვრებას ყოველდღიურად და გამოდის აგერ და უტიფრად გვატყუებს რომ ისო რა ქვია გზავრობა 50 თეთრი და გახდა 32 თეთრიო აბა ჩადით იმგზავნოთ იმას რა ქვია მეტროში თუ ლარს არ გადაგხდევინებენ აგერ ნახავ რანაირად შეიძლება ხარ შტერები ხო არა ვართ არა სულელები ხო არა ვართ კარგად იცით მათემატიკას და არითმეტიკას და 240 ლარი წელს ვაუჩერი თუ ის აიღეო რა ქვია ვის აქვს 240 ლარი ადამიანს საზოგადო ტრანსპორტზე გადის მართლა კაპიკებს ითვლიან ვის აქვს ერთად დაალაგოს 240 ლარი 240 ლარი კი არა 40 ლარსაც ვერ დადები კიდე თვითონ თვლიდნენ ყოველ დღე ადამიანები თეთრებს ითვლიან კაპიკებს გეთახმები და ყოველ შემთხვევაში მე ახლა და ახლა უფრო წუბუნდები რომ ეს კობახიძემ ეს რო დაახეთქა რომ უნდა გავაქროთო ამ ხელ შენ მათ აი ამ ხრიკებს ამ ხელ შენ პრობლემა აქვს ბატონო დავით აბა რატომ იჩივლებს მარტო რამეს კითხულობ ეხა მივხვდი იცი ბაბატია სულ ფიქრობდი გასო რა შვაში არის ის ისავეთკი სუსი დირექტორი როგორ ჩანს ის არის რა პეშკასავით იჯდა იქ ერთ შევაწუხე ღარიბაშვილის წესთან დაკავშირებით გარდა იმისა რომ ტელეკომპანიაზე მომზადა და მომზადა ჟურნალისტებმა იმის პერი ბორჯობს ჩავედი ეს თემა გავა მინიმუმ პოლიტიკურ ფასს ვახდევინებთ ეხა სხვა ჩვენ ეხა მე მეტი არ შემიძლია ხო ეხა ფიზიკურად დაპირისპირებაში მათთან ვერ შევალ სამართლებრივად რა შეიძლება ზიანსაც ვაყენო და პოლიტიკურად პოლიტიკური ფასი მაინც უნდა გადაიხადონ რო არ გვებძოლა ბორჯომში რო არ ჩავსულიყავით საქართველოს ყველას რო არ ენახა მე ყო ეს რო არ გამოგვემზიორებინა რო არ გვესაუბრა ამას ნახევარი საქართველო ვერ გაიგებდა ვიღაცა ეთყოდა რომ კარგით ახლა არაფერიც არ ხდება ისეთი ხო და ისა რეკლამაზე მინდა გავიდე და მოვასრობი და ეთყობა იმიტომ არის ეს ბიჭი ესე აღრერი თქვენზედო და გავარნადგურო და უნდა დავშალო და გავაუქმო ნუ ეს საშიში განცხადება მე არ ვიცი ძე ახლა აი წესი და რეკით პარლამენტში ხო არის რაღაც ეთიკის კომისია თუ რაღაცა იდიოტობა რო არის იქ არის შესატანი არ შეიძლება იცი სულ დესტრუქციას გეძახედა დროს საპროგრამო ის და რო უნდა გავანადგურო ფაქტურად ამას ამბობს მაგ ბიჭი და ეს საშიშია მეთქი ახლა მე არ მინდა ანალოგიებით დავღალო ხალხი მაგრამ ძალიან ბევრ ქვეყანაში აი ესეთ მუქარა შედეგი მოყვა მე და ტერორი დაიწყო ხო სხვა დაიწყეს ხალხის და ახლა მე თუ გითხავ ყველაზე ისეთი მემარცხენე განწყობისა ნაციონალურ მოძრაობას შეიძლება მე თუ გითხავ დაცვით უნდა დადიოდე ჩემო ლევანდა საფრთხილოა იცი ეს სიტყვებით იწყება და მე საქმით თავდება
ეგერი სამოქალაქო ომს დაიწყებენ და ჩანს, აი ცხვირპირზე ემჩნევა ყველას, რომ სიძულვილით არიან ნუ რა ვიცი, თქვენ და ამ ცუდი განცხადება იყო, ცუდზე ცუდი იყო. ჩვენ და მგერ მარტო პოლიტიკური პარტია, ან ჩვენ ჩვენს უკან ადამიანები დგანან. ხო, აი ქრეას სიძულვილით საუბრობენ. იმათი განეიტრალება, ადვილი იქნება თქვენ თუ მოკვეთავენ. აი ეგ არის და ხმე ამახსოვს ზუსტად 36 ეს არის არა პარლამენტარი ნაც მოძრაობისა. შევიდა ეხა 30-ია კი. აა 30-ია. ყოველ შემთხვევაში რა არის იცი მე თქვენ ადგილას საგანგებო განცხადებას გავაკეთებდი. არ არის ეს, იცი, აი იმ ერთ შენობაში ხო ხართ? შენობის ერთი ნაწილის ბელადი იჭაკის რო და გავაუქმო და მოვაშტოო და შეფასება მიეცა. აგზალოძეც ხო ლაპარაკობდნენ ოფიციალურად კაცო. იცი რა, პირველი პირი რო ამას იტყვის, ეს უკვე არის დოკუმენტი, რომ ესკალაციაზე მიდიან და მე თქვენ ადგილას რა ვიცი, ოფიციალურ განმარტებებს მოვითხოვდი პარტიისგან, აი ქართული ოცნების პარტიამ ოფიციალური პასუხი უნდა გასცეს, აი არ არის ეს მოსათმე. თქვენ ყური გაქვთ შეჩეული და რაღაცა და საშიშია, იცი, ლევან, ძალიან საშიშია. მოდი ჩვენ რეკლამაზე გავიდე და ძალიან ბევრი ის არის, პრობლემა ადგას ახლა ქვეყანას, ახლა გავიგე, რომ 25 თუ 28 თეთრი უნდა მოიმატოს ბენზინმა. кошмар იქნება ეს, кошмари იქნება, იმიტომ რომ შესაბამისად მოიმატებს მე ეს აქციზები, ორმაგი აქციზები რომ დაწესებული. მოდი ამაზე ვისაუბროთ რა. დაგველოდეთ ხალხო, ეხლავე დაგებრუნდებით.